მსოფლიომ საბოლოოდ გააცნობიერა, რომ ის უნდა იყოს ომში ისლამურ რესპუბლიკასთან და ეს ომი ოფიციალურად განახლდა ამ კვირაში, მას შემდეგ რაც მოლაპარაკებები ჩაიშალა და კიდევ ერთხელ აღმოჩნდა, რომ ეს დასავლეთისთვის ისლამური რესპუბლიკის დაგებული მახე იყო. დიდ ბრიტანეთში მთავრობამ ახლახან ტერორისტულ ორგანიზაციად გამოაცხადა ირანის რევოლუციური გვარდიის კორპუსი. დრო იყო და სპარსეთის ყურის ქვეყნები, რომლებმაც თვეები გაატარეს ამ ომის მედიაციაში, ახლა ხდებიან, რომ ეს უბრალოდ არ იმუშავებს. და დონალდ ტრამპმა გამოაცხადა, რომ მემორანდუმი აღარ არსებობს, ირანელები მატყუარებად მოიხსენია და განაცხადა, რომ ახლა აშშ-ი იქნება სრუტის მცველი. თუ არ გესმით რა ხდება, ნუ ინერვიულებთ. მე დაგეხმარებით. მოგესალმებით მირაქეის შოუში JNS TV-ზე. მოდით თავიდან დავითხოვთ. ამ კვირაში რამდენიმე თვიანი მოლაპარაკებების შემდეგ აშშ-მ ტაქტიკა შეცვალა და სრულმასშტაბიან სამხედრო ოპერაციებზე გადავიდა. იმის გასაგებად, რატომ მოხდა ეს ახლა, უნდა დაბრუნდეთ ამ ომის დასაწყისში, რადგან ირანელებმა თავიდანვე რაღაც გაიგეს. სამხედრო თვალსაზრისით მათ არ აქვთ შანსი დასავლეთისა და ისრაელის წინააღმდეგ. ამიტომ იმის ნაცვლად, რომ ეცადათ მოეგოთ ბრძოლა, რომელიც ვერ მოიგებდნენ, მათ დაიწვეს მტრის წყეს, მტრის სუსტი წერტილების ძებნა და მათი გამოყენება. ეს ყველაფერი წინასწარ იყო დაგეგმილი. უკვე 2005 წელს ირანის რევოლუციურმა გვარდიამ ოფიციალურად ჩამოაყალიბა ეგრეთ წოდებული მოზაიკური თავდაცვა. განზრახ დეცენტრალიზებული სარდლობის სტრუქტურა, რომელიც სპეციალურად შეიქმნა იმისთვის, რომ ისეთი დარტყმის შემდეგაც გადარჩენილიყო, რომელიც ხელმძღვანელობის განადგურებას ისახავს მიზნად, როგორიც იყო ის, რომელმაც ხამენეი მოკლა. ირანის საგარეო საქმეთა მინისტრმაც კი ასე თქვა ომის დაწყების შემდეგ. ჩვენ გქონდა 210 წლეული, რომ შეგვესწავლა აშშ-ს სამხედრო დამარცხებები და შესაბამისად გამოგვეყენებინა ეს გაკვეთილები. ეს ნიშნავს, რომ ისინი აკვირდებოდნენ, სწავლობდნენ და იყენებდნენ იმას, რაშიც დასავლეთი ასე ძლიერი არ არის. დასავლეთის სუსტი წერტილი კი ეკონომიკაა. და ირანისთვის ძალიან მოსახერხებელია, რომ ის მდებარეობს პლანეტის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან გეოგრაფიულ წერტილზე, რომელიც ეკონომიკაზე ახდენს გავლენას. თქვენ ალბათ უკვე ინდენჯერ გსმენიათ ჰორმუზის სრუტის შესახებ, რომ ვერ წიდაითვლით. იცით, ეს არის ის ვიწრო სივრცე არაბეთისა და ირანის ნახევარკუნძულებს შორის, სადაც მსოფლიოს ნავთობის დაახლოებით მეოთხე წუწევს გავლა და გვერდისავლის რეალური გზა არ არსებობს. ეს პატარა ადგილი ირანს აძლევს ზეწოლის ბერკეტს მთელ გლობალურ ეკონომიკაზე, ომის გარეშეც კი. იმისათვის, რომ ეკონომიკური ზეწოლა მოახდინოს, ირანს უბრალოდ სრუტეზე უნდა გაამახვილოს ყურადღება და ნავთობის ბლოკირება მოახდინოს. ნავთობის ფასის ზრდა ყველაფრის ფასს ზრდის, რადგან ყველაფერი ტრანსპორტირებას საჭიროებს და ეს ძალიან ადვილია პროპაგანდისტვის გამოსაყენებლად. ნახეთ, ფასები ომის გამო იზრდება, ასე რომ შეაჩერეთ ომი და ცხოვრება ისევ იაფი გახდება. ეს სინამდვილეში ასე არ არის, მაგრამ ამაზე მოგვიანებით ვისაუბრებთ. მაგრამ სრუტე ერთადერთი სუსტი წერტილი არ იყო, რომელიც მათ აღმოაჩინეს. საზოგადოებრივი აზრი დიდი ფაქტორი იყო, თუ როგორ დასრულდა წინა ომები დასავლეთში. და ეს ირანისთვის ორმაგად მუშაობს. ეს იდეალურად ერგება მათ მიდგომას სხვა მტრების მიმართაც. ისრაელი, რომლის სუსტი წერტილი ყოველთვის იყო მისი დამოკიდებულება უცხოურ მხარდაჭერაზე, კერძოდ ამერიკაზე. ამიტომ ირანმა ჩადო რესურსი მიზანმიმართულ კამპანიებში, რომლებიც ამერიკელების აზრს ისრაელისა და ომის წინააღმდეგ მიმართავდა. მათი თეორია ასეთია. თუ მათ შეუძლიათ აიძულონ ამერიკელი ხალხი მთავრობაზე ზეწოლა მოახდინოს, რათა მან ომი შეაჩეროს, რადგან არ სურთ მასში მონაწილეობა, ან იმიტომ რომ სძულთ ისრაელი, ან იმიტომ რომ ეს ფინანსურად არ ამართლებს, ეს სამივე რამ ირანის სასარგებლოდ მუშაობს და ამერიკის ინტერესების წინააღმდეგ. ეხლა რაც შეეხება სპარსეთის ყურის ქვეყნებს, სადაც ამერიკის სამხედრო ბაზებია განთავსებული და რომლებიც ცხადია ირანზე თავდასხმისთვის მნიშვნელოვანია, მათი სუსტი წერტილი ისაა, რომ მშვიდობა მათთვის ყველაფერზე მაღლა დგას. ისინი ცდილობენ თავიანთი თავი ტურისტულ მიმართულებებად წარმოაჩინონ, რეგიონს ახალი იმიჯი შეუქმნან და რაკეტების ჩამოვარდნა ამ სურათში ნამდვილად არ ჯდება. ირანმა მიხვდა, რომ თუ ამ ქვეყნებს საკმარისად ძლიერად დაარტყამდა, ისინი ვაშინგტონს ზეწოლას გაუწევდნენ, რომ უკან დაეხია. და ეს იმუშავა. მას შემდეგ, რაც ისრაელმა და აშშ-მ ომი დაიწყეს ირანის ბირთვული პროგრამის შესაჩერებლად, ირანმა მხოლოდ ისრაელს არ უპასუხა, ან მხოლოდ ონლაინ პროპაგანდით არ დაკმაყოფილდა. მან ასევე დარტყმა მიაყენა სპარსეთის ყურის ქვეყნებსაც. ძირითადად სტრატეგია ასეთია. აიძულოს ხვები, დაარწმუნონ ამერიკა, რომ ომი შეაჩეროს, თუნდაც ეს ამერიკის ინტერესებში არ იყოს. უბრალოდ იმიტომ, რომ ისინი ამას ვერ გაუძლებენ და ირანი თავისუფლად გამოვა ამ სიტუაციიდან. სწორედ ასე მოიქცნენ სპარსეთის ყურის ქვეყნები. მათ ვაშინგტონს დაურეკეს და შეჩერებას თხოვეს და აშშ-მაც შეაჩერა. ეს უკვე ერთხელზე მეტჯერ მოხდა. ხედავთ, ირანი კარგად იცნობს დასავლეთის სისუსტეებს და ამ სისუსტეებს ისევ და ისევ მათ წინააღმდეგ იყენებს. და როგორ აკეთებენ ამას? დროის მოგებით. ისლამური რესპუბლიკა ერთ ოქროს წესს მისდევს. რაც არ უნდა მოხდეს, მოლაპარაკებები ყოველთვის უნდა გაგრძელდეს. მოლაპარაკებებით თვით დროს იგებენ და სწორედ ეს დრო სჭირდება ირანს. დროა თავიდან ავაშენოთ, გადავაფასოთ და ზეწოლა სხვაგან მოვახდინოთ. ამ ომის დიდი ნაწილის განმავლობაში აშშ ამ ხაფანგში გაება, მთლიანად. უბრალოდ შეხედეთ მოვლენების ქრონოლოგიას. იმის გათვალისწინებით, რაც ახლა ვიცით, ომი სრულიად სხვანაირად გამოიყურება. 20 თებერვალს აშშ და ისრაელი იწყებენ ოპერაცია ეპიკური რისხვას და ტლავენ ალი ხამენეის, ირანის უზენაეს ლიდერს ბოლო 36 წლის განმავლობაში. ირანს სამხედრო პასუხისგაცემა არ შეუძლია, ამიტომ რამდენიმე დღეში ის სრულად კეტავს სრუტეს. და
და მარტისთვის ამ სრუტის ჩაკეტვას უკვე უწოდებენ ყველაზე დიდ ნავთობის მიწოდების შოკს 1973 წლის ემბარგოს შემდეგ და შესაბამისად ფასები იზრდება. ტრამპი სთხოვს ნატოს, იაპონიას, სამხრეთ კორეას ყველას, რომ გაგზავნონ გემების სრუტის დასაცავად, მაგრამ ყველა მათგანი უარს ამბობს. გერმანიის თავდაცვის მინისტრი ამას საკმაოდ პირდაპირ ამბობს. ეს ჩვენი ომი არ არის და ზეწოლა აშშ-ზე იზრდება. მათ სჭირდებათ ცეცხლის შეწყვეტა გარე ზეწოლის გამო. 8 აპრილს დგება პირველი ცეცხლის შეწყვეტა. ის გრძელდება 5 დღე 13 აპრილამდე. აშშ მაინც იწვევს ირანის პორტების საზღვაო ბლოკადას, რასაც ირანი მაშინვე უწოდებს ახლად ხელმოწერილი შეთანხმების დარღვევას, რომელი შეთანხმება საინტერესო კითხვაა. მაგრამ 17 აპრილს ირანი აცხადებს, რომ სრუტა სრულად ღიაა, მიუხედავად ყველაფრისა და დაახლოებით 1 დღის განმავლობაში მართლაც ჩანს, რომ ეს შეიძლება შენარჩუნდეს. მაგრამ 18 აპრილს, ანუ 1 დღეზე ნაკლებ დროში, ირანის რევოლუციური გვარდიის კატერები ცეცხლს უხსნიან სრუტაში გამავალ გემებს, მათ შორის ინდურ, ფრანგულ და ბრიტანულ დროშებზე მცურავ ხომალდებს და გახსნის მცდელობა სრულდება, სანამ 1 კვირაც კი გავა. გახსოვდეთ, ირანელებს სინამდვილეში არ აინტერესებთ სრუტე ღიაა თუ არა. ისინი მზად არიან საკუთარ თავსაც ავნონ და სხვებიც დააზარალონ, მაგრამ რაც მათ ნამდვილად სჭირდებათ არის ის, რომ შეერთებულმა შტატებმა დათმოს პოზიციები და ეს მათთვის მუშაობს. ამიტომ ირანი გადაწყვეტს კიდევ ერთი პარტია საზღვაო ნაღმები განათავსოს. დონალდ ტრამპი კი ნავსაზღვაო ძალებს უბრძანებს, ცეცხლი გაუხსნან და გაანადგურონ ნებისმიერი კატერი, რომელსაც ნაღმების დაგებისას დაასწრებენ. ამასობაში 30-ზე მეტი ქვეყანა იკრიბება დიდ ბრიტანეთში, რათა დაგეგმონ საკუთარი კოალიცია სრუტის გასახსნელად, შეერთებული შტატების გარეშე. მაისში დონალდ ტრამპი იწყებს თავმხრივ ოპერაციას სახელად თავისუფლების პროექტი, რათა პირადად გააცილოს გემები. ირანი ესვრის ამ გემებს, მაგრამ ვერ ახვედრებს. და შემდეგ საფრანგეთი რამდენიმე დღეში საჯაროდ ტოვებს ოპერაციას. მაისის ბოლოსთვის მოლაპარაკეებმა ჩუმად მიაღწიეს წინასწარ შეთანხმებას, მაგრამ არც ერთმა უფლებამოსილმა პირმა ის არ მოაწერა ხელი. შემდეგ 9 ივნისს ირანის სრუტეზე ამერიკულ ვერტფრენს ჩამოაგდებს და აშშ პასუხობს დარტყმის დარტყმით. ირანი საპასუხოდ უტარს ამერიკულ ბაზებს ბაჰრეინში, ქუვეითში და იორდანიაში, რასაც მთელი ამ დროის განმავლობაში აკეთებდა. და როგორღაც, სწორედ ამ სპირალიდან ნამდვილი გარღვევა ხდება 17 ივნისს, როდესაც ტრამპი და ირანის პრეზიდენტი ხელს აწარენ ოფიციალურ ურთიერთგაგების მემორანდუმს ვახშამზე საფრანგეთში, დიდი შვიდეულის სამიტის დროს. სრუტა რეალურად იხსნება, ბლოკადა იხსნება. როგორც ჩანს, შეიძლება მართლაც მოდის მშვიდობა. თუმცა არ დაგავიწყოთ ჩვენი წესი. ირანს შეთანხმება არ უნდა. მათ უბრალოდ მოლაპარაკებები სურთ. რამდენიმე დღეში ირანის სამხედრო ძალები აცხადებენ, რომ სრუტა ისევ დაიხურა, როგორც მიზეზად ასახელებენ ისრაელის დარტყმებს ლიბანში, მაშინ როცა ირანის საგარეო საქმეთა სამინისტრო ამტკიცებს, რომ გადაზიდვები სრულიად ნორმალურად მიმდინარეობს. ერთი და იმავე მთავრობის ორი შტო საჯაროდ ეწინააღმდეგება ერთმანეთს, რაც კიდევ უფრო მეტ ქაოსს ქმნის, რომელსაც ირანი მსოფლიოს უჩვენებს. გახსოვდეთ, ამერიკის მუდმივ მზადყოფნაში ყოლა, ეს არის ყველაფერი, რაც მათ სჭირდებათ. ასე რომ ივნისის ბოლოსთვის ეს წინააღმდეგობა უბრალოდ ფარულად გრძელდება. ტექნიკური მოლაპარაკებები მიმდინარეობს. შვეიცარიაში დონალდ ტრამპი პირველად აყენებს ულტიმატუმს. 22 ივნისს აფრთხილებს, რომ თუ საბოლოო შეთანხმება 60 დღეში არ შედგება, აშშ დაიწყებს საკუთარი გადასახადების დაწესებას და ირანის სახელებით უტევს კიდევ ორ ტანკერს, Everlavs და Kikos, ხოლო აშშ ყოველ ჯერზე უფრო ძლიერად პასუხობს. სრუტეში მოძრაობა კვირიდან კვირამდე ძალიან მერყეობს, იმის მიხედვით, რომელი თავდასხმა მოხდა ბოლოს. მეგობრებო, ეს ქაოსია. ივლისისთვის ირანის მთავარ მოლაპარაკეს სახელმწიფო ტელევიზიაში აცხადებს, რომ სრუტე ომის წინა მდგომარეობას აღარასდროს დაუბრუნდება, რაც არ უნდა მოეწეროს ხელი. ისინი დიდ თანხებს დააკისრებენ, რადგან იციან, რომ ეკონომიკა ამერიკაზე ზეწოლის მთავარი ბერკეტია. და რატომ არ უნდა გამოიმუშაო ფული თუ შეგიძლია. შემდეგ, თავად ხამენეის დაკრძალვის დროს, იმ ერთ კვირაში, როცა ორივე მხარემ შეთანხმდა, რომ პაუზად ექციათ, ირანი მაინც გადაწყვეტს კიდევ 3 კომერციულ გემზე მიიტანოს იერიში. აშშ პასუხობს 80-ზე მეტი დარტყმით, მათ შორის ხარგის კუნძულზე, რომელიც ირანის ნავთობის ექსპორტის მთავარი ცენტრია. და რამდენიმე დღის შემდეგ აშშ-ის დარტყმა ირანის ბირთვული ობიექტის მიმდებარე ტერიტორიას მოხვდება, რასაც მინიმუმ 14 ადამიანი ემსხვერპლა და ისევ უბრუნდებით იმ ბირთვულ დრამას, რითაც ეს ომი რეალურად დაიწყო. ეს ის მომენტია, როცა დონალდ ტრამპი ანკარაში ნატოს სამიტზე დგას და აცხადებს, რომ მთელი შეთანხმება მკვდარია. ირანელებს ნაძირლებს უწოდებს და ამბობს, რომ საუბარს ამთავრებს, რადგან ეს შეთანხმება თავიდანვე ვერ შედგებოდა. მაგრამ ის ჩვენ არ გვისმენდა. შემდეგ მოდის ძალიან დაძაბული ერთი კვირა ნამდვილი ომისა. აშშ ერთ ღამეში 140 დარტყმას ახორციელებს. ეს არის ყველაზე მასშტაბური საჰაერო იერიში მთელი კონფლიქტის განმავლობაში. ირანი ოფიციალურად აცხადებს სრუტეს დახურულად შემდგომი შეტყობინებამდე და შემდეგ ირანი თავს ესხმის ომანს, თავის ყველაზე სანდო შუამავალს. ერთი დღის შემდეგ, მას შემდეგ, რაც ამ ორ ქვეყანას სრუტის ფუნქციონირების შენარჩუნებაზე მოლაპარაკებები ჰქონდა დასრულებული. ირანი დატვავს იმ ქვეყანასაც კი, რომელიც ყველაზე მეტად ცდილობს დაეხმაროს მას. თუ მისი დაწვას დაატყვა, ამ მომენტში ირანის ინტერესებშია. დაიმახსოვრეთ, ეს მთელი ამბავი ძალიან მარტივია. არ არსებობს შეთანხმება, რომელსაც ირანი რეალურად ხელს მოაწერდა.
ისინი უბრალოდ ცდილობენ შექმნან ეკონომიკური ქაოსი, PR-ის ქაოსი, რაც შეიძლება მეტად, რათა ამერიკა თვითონვე უკან დაიხიოს. მაგრამ კარგი ამბავი ისაა, რომ ეხლა აშშ-ს სწავლობს თავის გაკვეთილს და დანარჩენი მსოფლიოც ასევე. ამ რეჟიმს არანაირი მშვიდობა არ აინტერესებს და რომ მის დასამარცხებლად უნდა შეწყვიტო მისი მოლაპარაკებების თამაში მონაწილეობა. ამიტომაც არ არის გასაკვირი, რომ დონალდ ტრამპმა მოულოდნელად გამოაცხადა, რომ ის სრუტის მცველია და 20%-იან გადასახადს დააწესებს. და რა თქმა უნდა, ეს განცხადება სწრაფად გადაიქცა იმაში, რომ ამის ნაცვლად სპარსეთის ყურის ქვეყნები უბრალოდ ASCII-ში დააბანცდებენ ინვესტიციებს. როგორც ჩანს, ვაშინგტონი იგებს იმავე გაკვეთილს, რაც ირანს უკვე კარგად ესმოდა. თუ გინდა, რომ ხალხს დააჯერო ბრძოლა ღირს, ეს ყველაფერი ფულთან დააკავშირე. გახსოვდეთ, რომ თამს უკვე დაემუქრა, თუ შეთანხმება 60 დღეში არ შედგებოდა, გადასახადებს დააწესებდა, რადგან ირანსაც სურდა ხორუმზის სრუტეში გემებისთვის გადასახადი დაეწესებინა. გადასახადები თვითონ გზავრობაზე $2 მილიონამდე აღწევდა და ირანმა დათანხმდა, რომ ამავე 60 დღიან ვადაში ეს მოთხოვნა მოეხსნა. ბევრი თვალსაზრისით ის უბრალოდ თავის სიტყვას ასრულებს და მსოფლიოს ახსენებს, რომ ამერიკის მხარეს არ დადგომა არ ღირს. მაგრამ ეს განცხადება მხოლოდ სპარსეთის ყურის ქვეყნებისგან ინვესტიციების მიღებას ან ირანელების დაშინებას არ ეხება. სინამდვილეში ეს არის გზავნილი ამერიკელი ხალხისთვის. ნუ იდარდებთ, ამ ომს ფინანსურად თქვენთვის მომგებიანად ვაქცევ. და სპარსეთის ყურის ქვეყნები? ეს პირველი შემთხვევა არ არის, როცა ირანი ბაჰრეინს, ქუვეითს ან იორდანიას ურტყამს. იგივე მოხდა ივნისის დასაწყისშიც, აპაჩის ჩამოგდების შემდეგ და მას შემდეგ არაერთხელ გაუკეთებია ეს. ამ კვირაში მან ერთდროულად 6 ქვეყანას დაარტყა: ბაჰრეინს, ქუვეითს, კატარს, ომანს, იორდანიას და არაბთა გაერთიანებულ საამიროებს. ეს ყველაფერი 2 დღის განმავლობაში მოხდა. 2 ემირატული ტანკერი პირდაპირ დაარტყეს სრუტეში, რის შედეგადაც ერთი ეკიპაჟის წევრი, ინდოეთის მოქალაქე დაიღუპა და ახლა ინდოეთიც ერთვება პროცესში. ყატარში კი ჩამოგდებული რაკეტის ნამსხვრევებმა ბავშვი დაჭრა. და რაც ყველაზე თვალშისაცემია, როგორც უკვე ვახსენეთ, ირანმა ომანს დაარტყა რამდენიმე დღის შემდეგ, მას შემდეგ, რაც ომანმა ახლახან დაასრულა მოლაპარაკებების შუამავლობა თეირანთან სრუტის ფუნქციონირების შენარჩუნების შესახებ. ის ქვეყანა, რომელიც ყველაზე მეტად ცდილობს ამ შეთანხმების გადარჩენას, მაინც დაზარალდა, რადგან საქმე ქაოსს ეხება. ყველა ამ ქვეყანაში ამერიკული სამხედრო ბაზებია განთავსებული, განსაკუთრებით ბაჰრეინში, სადაც აშშ-ს საზღვაო ძალების მეხუთე ფლოტია განლაგებული. მათაც უკვე იწყებენ გააზრებას, რომ კალბიზავის იმედები წარსულში დარჩა. პრობლემა აქ ისლამური რესპუბლიკაა და მასთან უნდა იმოქმედონ როგორც სამხედრო საფრთხესთან, რადგან სწორედ ამაშია მათი სისუსტე. თქვენ შეიძლება შეამჩნიეთ, რომ ისრაელი ამ ბოლო ესკალაციის ტალღაში თითქოს არ არის ჩართული და რა თქმა უნდა ეს შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ ამის რამდენიმე მიზეზი არსებობს და ჩემი საყვარელი მიზეზი საკმაოდ მარტივია. ნეთანიაჰუსა და ტრამპს შორის დაპირისპირება საბოლოოდ ისრაელის სასარგებლოდ დასრულდა. მიუხედავად იმისა, რომ ბევრმა ადამიანმა ინერვიულა, როცა ბევრს მოეთვენა, რომ ტრამპი მოულოდნელად აღარ უჭერდა მხარს ისრაელს. როგორც თავიდანვე ვთქვით, ირანს კარგად ესმის, რომ ისრაელის სუსტი წერტილი ამერიკაზე დამოკიდებულებაა და ისრაელიც ძალიან სწრაფად სწავლობს ამ გაკვეთილს. მიუხედავად იმისა, რომ ტრამპი ისრაელის დიდი მეგობარია, მისთვის საკუთარი ინტერესები პირველ ადგილზე დგას, როგორც უნდა იყოს კიდეც. წინაჯერზე, როცა ისრაელმა აჩვენა, რომ ის უბრალოდ არ აპირებდა ირანის ან აშშ-ის ბრძანებების უსიტყვოდ შესრულებას და საკუთარ უსაფრთხოების საფრთხეებს თავის პირობებზე მიუდგებოდა, ირანმა ეს კარგად დაიმახსოვრა. ახლო აღმოსავლეთში ძალა ერთადერთი ენაა, რომელსაც ხალხი რეალურად ესმის. და ის გზავნილი, რომელიც ნეთანიაჰუმ გააგზავნა, თითქმის ტრამპის წინააღმდეგ წასვლამდე, თუნდაც ბოლომდე არ გადაელახა ეს ზღვარი, ირანს უთხრა, რომ ისრაელი ისეთი ადვილად სამართავი არ არის, როგორც ეგონა. ირანის მიერ დაწვებული კამპანია, რომელიც ამერიკელების ისრაელის წინააღმდეგ განწყობას ისახავდა მიზნად, პირიქით ოდნავ უკუშედეგით დასრულდა. არჩევნების მოახლოების ფონზე ისრაელი აღარდებს თავის მომავალს მეგობრულ ამერიკელ პრეზიდენტზე ფსონად. ის ახლა დამოუკიდებლობაზე აკეთებს ფსონს, რაც ზუსტად ისაა, რაც ირანს არ სურს. ხედავთ, ეხლა ბენიამინ ნეთანიაჰუმ თავისი პოზიცია სრულიად ნათლად დააფიქსირა. ნეგევის კონფერენციაზე გამოსვლისას მან ირანის ლიდერებს პირდაპირ უთხრა: თუ ირანი შეცდომას დაუშვებს და ჩვენზე იერიშ მიიტანს, ჩვენ ვიმოქმედებთ ისეთი ძალით, როგორიც ირანს ჯერ არ გამოუცდია. ირანი მას უჯერებს. ამიტომ ჯერჯერობით ისინი ცდილობენ, რომ ისრაელთან დაპირისპირება არ გაამწვავონ, რადგან აცნობიერებენ, რომ თავად ისრაელი ძალიან ძლიერი ძალაა. მათთვის ეს უბრალოდ არ ღირს. გაგრძელდება ეს ასე? ალბათ არა. აქ მოვლენები სწრაფად ვითარდება, მაგრამ ნუ გამოტოვებთ ამ ცვლილებას, სანამ ის ხდება. ეს იყო შეუმჩნეველი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი. ნეთანიაჰუს მიერ თუნდაც მცირედით ტრამპის წინააღმდეგ წასვლას აქვს ისეთი ეფექტი, რომელიც ირანს მნიშვნელოვნად აფერხებს. ეხლა ვიცით, რომ ირანს თავისი რაკეტებით ისრაელზე თითქმის არანაირი ზიანი არ მიუყენებია. ძირითადი გავლენა ეკონომიკურია, რადგან მათთვის ჩვენზე სროლა რამდენიმე ასეული დოლარი უჯდებათ, ხოლო ჩვენთვის პასუხისგაცემა მილიონები გვიჯდება. მაგრამ მიუხედავად ამისა, ირანის სხვა ყველა შესაძლო გზით ზიანის მიყენებას კიდევ უფრო აძლიერებს. ამ ეტაპზე სამხედრო ოფცია მათთვის უბრალოდ არ ღირს. მათ არ უნდა და არც სურთ დაკარგონ მეტი ბალისტიკური რაკეტა, თუ ეს ისრაელს არაფერს ავნებს. მაგრამ მეგობრებო, ჩვენ ჯერ კიდევ არ ვიცით, როგორ განვითარდება ეს ყველაფერი. ეს ტენდენცია პასუხობს კითხვას, რომელსაც ბევრი ადამიანი სვამს. თუ ეს თითქოს აშშ-ის ისრაელისა და ირანის ომია, რატომ გავს ამ კვისანკვირის ბრძოლა თითქმის მთლიანად აშშ-სა და ირანს, ხოლო ისრაელი თითქმის არ მონაწილეობს?
დაუბრუნდებით საწყის საკითხს. ირანი იცის, რომ ვერ მოიგებს სამხედრო დაპირისპირებას ისრაელთან ან დასავლეთთან. ეს ახლა უფრო მართალია ვიდრე ოდესმე. თებერვლიდან მოყოლებული დართმებმა გაანადგურა ირანის ბალისტიკური რაკეტების მარაგის დაახლოებით 1/3 ან 9 და დაახლოებით 85% იმ ქარხნებისა, რომლებიც მისთვის ახალი რაკეტების წარმოების საშუალებას იძლეოდა. რაკეტები თომი ისრაელთან, რომლის საჰაერო თავდაცვაც ისედაც უმეტესობას იჭერს, რაც მისკენ ისვრიან, არის ომი, რომელსაც ირანი მუდმივად აგებს და მისი გაგრძელება აღარ შეუძლია. ამიტომ ირანი სუსტ წერტილებზე კონცენტრირდება, სრუტესა და მის გვერდით მდებარე სპარსეთის ყურის ქვეყნებზე. ეს ირანს მხოლოდ ნაღმები და რამდენიმე სწრაფი ნავი დაუჯდა და არა ისეთი რაკეტები, რომელთა შეცვლაც ასე ადვილად არ შეუძლია. მაგრამ აქ კიდევ რაღაც მეტია, რადგან ეს არასდროს ყოფილა ისრაელის ომი. ასეა სიტუაცია დღეს, ივლისის შუა რიცხვებში. ირანი აცხადებს, რომ სრუტე დახურულია შემდგომი შეტყობინებამდე, იმ იმედით, რომ ეს ზეტოლა საბოლოოდ მის სასარგებლოდ იმუშავებს, მაგრამ ამ ეტაპზე ჩანს, რომ აშშ-მ სიტუაცია შეცვალა. მოძრაობა კვლავ გრძელდება, მაგრამ მხოლოდ ნორმალური დონის მცირე ნაწილით. ომანის სანაპიროს გასწვრივ ვიწრო დერეფანში, რადგან ისინი ალტერნატივებს ქმნიან და ირანის პორტებზე ბლოკადა კვლავ ძალაშია. საბრძოლა გავრცელდა 6 ქვეყანაში, რომლებმაც ეს რეალურად არ დაითვეს, მაგრამ ვერც შეჩერებას ახერხებენ. ისინი იმედოვნებენ, რომ ამერიკა შეძლებს ამის გაკეთებას. მაგრამ ისინი იწყებენ იმის გააზრებას, რომ ეს საფრთხე უბრალოდ არ გაქრება. იმედი მაქვს ეს გაგრძელდება. ეს ომი თავიდანვე არც კი იყო ისრაელის. ისრაელი უბრალოდ ერთადერთი იყო, ვინც ირანის მუქარებს რეალურად იჯერებდა და საკმარისი გამბედაობა ჰქონდა, რომ მათთან გამკლავებოდა. თუ აშშ-ს სურს სტაბილური მსოფლიო ეკონომიკა, ყველასთვის ცუდია, როცა მის თავზე გიჟი და ირაციონალური აქტორი ზის. თუ ახლო აღმოსავლეთს მშვიდობა სურს, აუცილებელია, რომ მოიშორონ ის ფსიქოპატი ძმა, რომელსაც უბრალოდ გართობისთვის უყვარს ყველაფერზე თავდასხმა. და თუ ისრაელს სურს, რომ აღარ იცხოვროს მუდმივი საფრთხის ქვეშ, ძალა ერთადერთი შემაკავებელია, რომელიც ოდესმე მუშაობდა. მე მირა ქეი ვარ და მომავალ შეხვედრამდე